ჩემი შოუს სტუმარია პრაიმ შოუს ერთ-ერთი წამყვანი. აუ მოიცა აქ ეწერა რომელი ეს არა? ეს არა, ეს არა, ეს არა, ეს არა. აკი ბატონო ნინი ბადურაშვილი. ერთ-ერთი წამყვანი რატო ვარ? ქას ამდენი რაღაც გამიკეთებია, მიშრომია, მიმიღწევი. ერთ-ერთი წამყვანი ვარ. თუ მიხვედი პრაიმ შოუში და ჩაყარე ყველაფერი წყალში. არა, პრაიმ შოუში არაფერი არ ჩამიკეთა წყალში, მაგრამ ერიკი პრაიმ შოუ კიდევ ერთი ჩემი, რა ვიცი, ესე მგონია რომ წარმატებული პროექტია, მაგრამ. კი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი წამყვანი. შეხარ უმშვენიერესი წამყვანი პრაიმ შოუში. არა, თავიდან გამომაცხადე. პრაიმ შოუს უმშვენიერესი და ერთადერთი წამყვანი ნინი ბადურაშვილი, მეგობრებო. მე ვარ მომღერალი. მომღერალი და პრაიმ შოუს ერთადერთი და უმშვენიერესი წამყვანი ნინი ბადურაშვილი. უმშვენიერი. აი ხო მაგარია. ძალიან კარგი იყო. ხო ეს ჩაიწერე რომ შემდეგ რომ. კი ბატონო, კი შემდეგ რომ მოხვალ, უკვე მე რა დამავიწყებს ამას იმდე ჯერ თქვი. დალია სხვადასხვა ნინი ეს შოუს წყალი არ მომღერიდოს. ხო, დასაწყისშივე გეტყვი, რომ ეს ყველაფერი არის სცენარისტების დაწერილი და მოფიქრებული. ხო. რო იცოდე? და მშვენივრად გამოიყურებს სხვათა შორის. ძალიან დიდი მადლობა. ეს ჩემი იყო. ე ამა სცენარისტები ხელი არ ურევია. რა სცენარისტებს არ მოგწონვარ მეტა? არ ვიცი, მე არ ვიცნობ ჩემს სცენარისტებს. სად არის? აი ხედავ, არ მოგწონვა. ხო მოგწონვარ, ბავშვები. იგი რა გიგი. აჰა. როგორ ახარ ნინი? ძალიან კარგად. თავად მეც ძალიან კარგად და მიხარია რომ დღეს მოხვედი ჩემთან. მეც. სათავეში აქამდე რა ვიცი, ველოდებოდი რომ მომიწვევდი და რა. ახალ სტუდიას ველოდებ. ახალ გაგახსენი თუ არა? ახალ სტუდიას. ეს ერთ-ერთი წამყვანი თუ არა? ახალ გაგახსენი. ახალ სტუდიას ჯერ ანრითი მოსინჯეთ სკამი ვარგოდა თუ არა? ნახე. და რო ვარგოდა, მე მეგიწიეთ შენ ახალ სტუდიაში. წინაზე ანრი ყავდა სტუმრად. კი ბატონო. იმ წინაზე ნადირაძე ნინო, ხო? კი ბატონო და ეხა შენ. ძალიან კაი ეს პრაიმ შოუს. ეგ ერთ სეზონს კი გადამაგორებინებ და მე მივადგები შუა დღეს და რაღაცა იქნება. ესე ესე. კიდე დაგჭა სამი. სამი. შენ და ანრი ჯოხაძე ხარ წამყვანები. კი ბატონო. კარგია, ერთ-ერთი წამყვანი რომ მაინც მომღერალია. კარგია. ანუ ეხა ეს როგორ გავიდა? არა, ანრისთვის მინდოდა ამის თქმა, უბრალოდ ვერ მოვასწარი რო წავიდა და ახლა შენ გეუბნები. არა, ძალიან მიხარია რომ ანრის უბრალოდ ვერ შებედე, არა. ვერ მოასწარი, არა, ვერ შებედე და მე მიპოვე აქ რაღაცა. არა, რასაო, ანრის უბრალოდ გამასწრო. არა. კი, ვერ გაუბედე, თორე ძალიან ცუდი შევარდებოდი. არა, მე შენ გიგულისხმე მომღერალში, მაგრამ ხო, კაი, კი ბატონო, თუ ეგრე. არა, ნუ ეხა რას ნიშნავს? მე და ანრი ვართ მომღერლები და ნუ ხო, ტელეწამყვანები. ც. კი ბატონო. ტელეწამყვანი ხარ და ისე ც და სადა სამართალი ნინი? აი შენ უნდა იღებდე ლაპარაკში ფულს და ხატი აწერეთელი სიმღერაში? მუსიკალური ოჯახი ხარ და აი შენმა შვილმა პირველი სიტყვა რა თქვა? დედა თუ დედა? აი რაღაცა დე. ეო, ეგ არის, კი ბატონო, აი. აი რაღაცა ეგრე თქვა, კი. ცნობილი ოჯახიდან ხარ? კი ბატონო. შენ მომღერალი და მსახიობი ხარ, мама რეჟისორი, დედა მსახიობი, მომღერალი და მეზობლისთვის წყალი თუ ჩაგიშვიათ? კი, როგორ არ ჩაგუშვიოთ, აი ხატრულად. წყალი ჩავიდეს. ხატრული ჩაშვება იყო. ხატრული ჩაშვება. ხომ არა გაქვს რამე, ხომ არ მომხდარა შენ ხა, რადგან ესე ცნობილი ოჯახიდან ხარ, რამე ისტორია ისეთი? ა ძალიან ბევრი ისტორია, მაგრამ ის რა ისტორიებიც იყო, ეკა მოყვა ყველაფერი რაღაც არ და. კარგი, მაშინ კიდევ ისე ეშლებით ხოლმე. ნუ ეხა მე და ეკა რო ვეშლებით ხშირია. მე და ლალის რო გვამსგავსებენ ეს, ნუ არის და. აი ძალიან უცნაურია, მაგრამ მე და იმედაც ავერიეთ. შენ და იმედა. ეს ეკას ვიღაცა გოგო, ცოტა ისე პატარა გოგო იყო და სავარაუდოდ არიცოდა, შეიძლება არიცოდა იმედა ვინ იყო, ვის არ ეკავდა არიცოდა რა მოკლედ, მაგრამ იმედას ტელეფონს უპასუხა მე და ალო მეთქი და გამარჯობა ქალბატონო იმედა, როგორ ძანდებით? აი სადა დაგნეული რა და ანუ იმედა არ ვარ ქალბატონი იმედა და ბატონი იმედას ერთი წუთი დაუძა და გალაპარაკა. ერთ-ერთ კლიპში გაფრინდი. ხო. შეგიძლია ანუ ეგ მარკუს მეტრეოსაც რო ასწავლო, ოღონ რო აღარ დაეშვას ისე ანუ რომ გაფრინდეს და დაშება რო აღარ ვასწავლო. რატო რა სერჩი? ანუ ისე რა ვიცი უბრალოდ. შეგიძლია ეგრე?
არა, იცი, მე მარტო დაშვებით ვიცი. ხო და კარგი. მარტო ერთი მიმართულება არ არის, ხო? აი, წამყვანობის დრო, წამყვანი როცა ხარ შეგილა 7 მეტრით აი შეიძლება ეგეთი. ამაზე მუშაობ ხო? აი, მინდა რომ ხო აი ერთ-ერთ იმის, რა ქვია, გახსნის დროს, როდესაც გავხსნი მას prime shows, მინდა რომ hair-ში ავიწიო. აი, თან რომ ვლაპარაკობდე და თან რომ ავიწიო, რა მაგარი. აი, მაშინ იქნები ერთადერთი წამყვანი და აღარ ვიყვი ერთ-ერთი წამყვანი ხო რა? ვიცი რომ ჯანსაღი ცხოვრების წესს უჭერ მხარს. აუცილებლად. ხო და რა მინდა იცი გიქრა? თარაც ახლა 30 გადავაბიჯე, აღარ ვარ რა, ესეთი პატარა აღარ ვარ. ხო, ძალიან კარგია, მაგრამ თუ არ დავუჭირე სხვა და რა დარგა. მესმის, მაგრამ რა არის იცი სახში რაც გინდათ გენაცვალე ისაკეთეთ რა. ნუ უწევთ ამ ახალგაზრდებში და ბავშვებში პროპაგანდას ჯანსაღი ცხოვრების წესს. რატო? ბოდიჯი. რამდენის ხარ? რამდენი წლის ხარ? რამდენის ვიქნები? რამდენს მომცემდი? კაი, მოდი გამოვიცნო, მოიცნო. ხო, ანდრიმ ჩემი ჰოროსკოპი გამოიცნო. ნახე, ნახე. ნუ ეგ ეხა ისეთი პროფია რომ არ არსებობდა რომ არეოდა. კაი, ეხა ესე იგი შენ იქნები ჩემი აზრით სადღაც 30-მდე რა, 28-29. არა? მეტი არის? 26. ნაკლები. აი, იმიტო, აი, ესე იგი შენ მე არ მომდევს ჯანსაღი ცხოვრების იმაში რა ქვია. ბატონო და მაგითო მეგონა რომ 26 ის ხარ? შენ ალბათ ის ნახე ის ფოტო რო დავდე სიბერეში როგორია Facebook-ზე და ალბათ მაგითო გეგონა. არა, ერთიდან მართლა 26 ის ხარ? არა, კი, პატარის სახე გაქვს, ხო? კი, მე პატალა ვარ. ალა, პატალა ხარ, ხო, მაგრამ თუ მოწევ, გამოკვები ჯანსაღი ცხოვრების წესში, всё, დღეიდან ვუერთდები ნინი ბადურაშვილს ჯანსაღი ცხოვრების წესში. აი, პატარებისთვის ახლა თქვენთვის მითუმეტეს. კი, სენტვის პატარებისთვის. პატარებისთვის მითუმეტეს. თქვენზე ზრუნავ. მე შენზე ვზრუნავ. აი, დიდი მადლობა ნინი დეიდა. არა, არა. მოკლედ, ნინი,